წინა დელალს ლუსია, ატაიდი! დავაი ტანკნაზად! დავაი! დავაი! ატაიდი აღარიო! დავაი ტანკნაზად! დავაი, დავაი! ჰიჯოს ბოროტებასთან, ეშმაკთან ბრძოლა ისევე განახლდა. ჰიტლერის დამპალი სული თურმე პუტინში ჩასახლდა. დღეს ხედავ, რუსის ბომბები არც ასინდობს და არც მიწას. მეგონა ფაშიზმს ვებრძოდი, თურმე ფაშიზმი დამიცავს. ჯარს რომ მეზობელს შეუსევ, რა კაცით სახარ გეტყობა. თვითონ ბუნკერში ჩამძრალ ხარ, მიწაზე ჩვევი ეტყობა. ტირანო, შენი სახელი საგინეველიც კი გახდა. სუკინსინ, ეტა მოისინ, კასპში ვიღაცა იძახდა. მაგ შენ ბუნკერსაც მოვაგნებ, სუვედრე ნამად გიძახო. კეთილებ რომ მოგიკითხავ, მერე ბოტოქსში გითაქო. თელი მსოფლიო აღშფოთ და ყოველდღე მართავს აქციებს, მალე სხვა რამეს დაგადებს, არ დაჯერდება სანქციებს. ჯოჯოხეთშიც კი უშენოდ ცეცხლი მინელდა, მოდუნდა. ხომ ხედავ, ჟირინოვსკიც კი შენს გამო სამჯერ მობრუნდა. შენ დიდხანს უნდა იცოცხლო, არ მინდა წლები მიგაკლდეს, ძაღლიც კი არ მემეტება შენ რომ მაქსულში მიგაკვდეს. ობი მიმენე, ობი მიმენე, ობი მი დაგლაგდო იმებუსკა. ობი მიმენე, ობი მიმენე, ობი მი გოია ვესნა ბრი ყოფ რომ მარცხდები, არმია წაგექცა, ბუნკერში ჩაზიდე ბამბა და ბინტია, წეღან გერბიდან თავზე რომ დაგეცა, ჩასვრილი არწივის ორთავას გლინდია. ეშვენი ქვეყანაც მიყვება მოუსვლელს, სირცხვილის ჭამისგან გაუჩნდათ ნაკეცი, ტყუილად ვსაუბრობ, მაინც არ მოუსმენს ჰატეც სალდატას რიპერიზადეც. არეხმარებით მეგობარს, დუმხართ მშვიდობის მტრედივით, მე აგერ მკვდარი გავცოცხლდი, თქვენ რატომ გძინავთ მკვდრებივით? პოლიტიკა ხომ ეგრეა, შიშისგან საჯდომს აქნევენ და ამ საჯდომის ქნევასა ნეიტრალიტეტს არქმევენ. რახნან უფროსის შიში აქვთ, კარგად იციან ნიყვებმა. პუტინი თუ ჩამოვარდა, ბიძინას უკან მიყვება. ამიტომ ხელში შემოგვრჩა ხისთავიანი მთავრობა, თანაც ისეთი ხია რომ ქაღალდიც კი არ გამოვა. მთავრობა უმაქნისია, მაგრამ რა ჩვენი ბრალია? ამ ბრალი ბრალი ზახილში მეათე წელმა გალია. ერთი რამ დავიმახსოვროთ, ყველა ქართველის ვალია. ჩვენი ბრალი რომ არ არის, ეგეც კი ჩვენი ბრალია. ობი მიმენე, ობი მიმენე, ობი მი დაგლაგდო იმებუსკა. რუსო, პუტინის მრუდე მიზნისთვის უკრაინელ ძმებს რამ შეგაბრძოლა? იქნებ არ ღირდეს სხვისი მიწისთვის, სხვის მიწაშივე სხვისგან ჩაწოლა. გავარილია დევე ნენა და ეხად, ჰატი ეჟაი, ეჟაი, ეჟაი.
ვოტებეი ეჯაი.